ფოზე მიგვიყვეს რა. ძალიან მაგარია. შაფიორი. ფერმალადოი. პაგრუშჩიკი, პაგრუშჩიკი. ტივისაგან პროტონო გადაგდო ხოლმე. აკეთ ოხო. აი ესე წამოდი რა გქონდა. აი სიატყვა ეს და ასე ხერხა. აი ეს გაკეთე. გზა არი გადაკეტილი. ხო. ხო. ეს შეიძლება უნდა უკრა. რა უნდა უკრა და? დაიწყება. დაიწყეთ. ამატარეთ. სახ, ისე წენავს შუშული. აა, ოღონდ გადაწყდება? კი, კი, რა იხმასა? აბა, მიდი. აა. აი, მალე მორჩებით და მე გადავიღებ, ანუ შემდეგ ეტა ფინიშს. так, ესე იგი, დღეს რა ხდება? გავიჭენეთ შუაგზაში? არა, შუაგზაში რატო? გამოვედით ბოლომდე. მსჯელობის გელების შემდეგ ჩემმა დადათო სიტყვა გაიტანა. აი ეს კლინჯი მოვარჯულეთ და კლინჯი რა. მოვარჯულეთ და დავტოვეთ მანქანაში. და ხოლე დილით ადრე 5 საათზე გამთინეს მე ვაღუძე ამათ. და მივდივართ სერვით. Ну, აი ეს არის ჩვენი ოთახი. ძალიან კომფორტული, ფათაშორის. აი ასეთი რაღაც არის. ჩიგრული. მუსიკა გვაქვს ესე იგი კედლის საათი, აი აი აქ. და კიდე რა გვაქვს? წყალი გვაქვს, Wi-Fi გვაქვს. 24 საათი Wi-Fi გვაქვს, ჩავთავთ ახლა. განათება გვაქვს ჭარბი. შუქი გვაქვს. პეპლები გვაქვს. პეპლები, ბუნებრივი, ნატურალური პეპლები და რავი, აი ესე დაჟე ნახეთ ფარდებიც გვაქვს რა. Просто არ ვიყენებთ ახლა ჩვენ. ეხლა მზერ გვაქვს, მზერ გვაქვს. Всё, кай, опа, хвали, хвали, хвали ден амбепс хвали моги оби. Эко! Да, зачем это, чтобы очень, а? Опа! Опа! Ух! О, майс да майс фаде. Ай! Опа! Опа! Так, ещё и тобо варчлю вот. Гамы говатенет, мало, вай, ам гамес. ისეთი გარე წვიმს მიაქვს წვიმას დედამიწა რა. დავი! ესე იგი ფაქტები რომ განახოთ, აი ფაქტები როგორი წვა დავით, აი როგორი გალუნკული. ა შეშველია ყველა, შეშველია ყველა. მე შეშველია, მაგრამ არ ტოტონე ვაფშე. აი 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 საწური. როგორია мотиваცია? Until you
დანაგარი ადგილია. აი. და, წავიდავ. აი. მოკლეზე ჩამოგიყვანეთ და. მადლობელი ვინ არის? არა ვინ. რა ჩემი კაცო. ა? შენ кай გზარი, кай გზარი მოიცა. ოპლა. ოხში. ჩამოვიდი. არი, წუწუნის ხლამეს, რა ვინ არის ეგ? მიდით, მიდით. ახლავაჟერ მანხიშთა, დავაი, კლასი მანახეთ, კლასი. ა, როდი ამ კლები? კლები, კლები მოდია. ოპა! მოპა! ოპა! ოპა, მგელი, მგელი მოდი. კოჭლი მგელი. ოპა! როცი ჩამოვედი რა. ამ გლები, აი, ოჩა. გლები აი, სტუკები მოხო. შოთ, დასთან მოიბატა ციკლაზე. Let go.